ara harca darva pire ara pensioneri khali varsad ma tsavide mak pensiit produktsats verpidulok zgoaze miodver khval fikrob survili didi maqs magrom nakhot rogor movakherkhe sada pirebt kobuletchi dasvenebas nakhot ramdenat gamogveva nakhot finansebi ar ari gazurebuli a qvelaphei das ar mushao damokidebuli var zgoaze გაძლიერებული ფასე პრობლემაა რა თქმა უნდა მე სოფელში ვისვენებ მაგრამ რო არ მქონდეს სოფელი ალბათ ვერ დავისვენებ დიახ დიახ მოკლედ სადაპირებთ ბათუმში ვერსად ვერ მივდივარ თუ წელს არა რატო აი ვიცი ვერ ვახერხებ მე არ მუშაობ და ასე რომ ბიუჯეტის აერთო არ მაქვს დიახ უკვე ვიყავი დავისვენე და ჩამოვედი მაგრამ მართლა ძალიან სიძვირეა ყველაფერი ძვირია მაგრამ აუცილებელია დასვენებაც.